სოციალური ქსელის მსოფლიო გიგანტი კი წმენდას განაგრძობს. Წაშლილია ცრუ მედია გვერდები და ის ანგარიშები, რომელიც პროპაგანდას, დეზინფორმაციას, სიძულვილის ენას ტირაჟირებდა და ძირითადად სამთავრობო ძალებთან იყო კავშირში. Facebook-ის მასშტაბური ოპერაციის შედეგად დაბლოკილია დისკრედიტაციისა და დეზინფორმაციის მიზნით მოქმედი ქსელების პლატფორმები. სამართლიანი არჩევნების შეფასებით Facebook-ის გააქტიურება წინასაარჩევნო პერიოდის მოახლოებითაც არის გამოწვეული. Ცრუ მედიად შეფასებული გვერდების უმეტესობა სწორედ პოლიტიკური ოპონენტების თუ კრიტიკული აზრის გაშავებას ემსახურებოდა. Უკვე დაბლოკილია ის პლატფორმაც, რომელიც დეზინფორმაციას ფორმულას შესახებ ავრცელებდა. პროპაგანდის ჯაჭვი ანტიდასალურ წყაროებამდე მიდის. Facebook-ის ყველაზე მასშტაბური სანქციაც სწორედ ღიად პრორუსულ ქსელს შეეხო. Facebook-მა 8 ქვეყანაში ერთდროულად დახურა კრემლის პროპაგანდისტულ ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებული ვებგვერდის Newsfront Info-ს გვერდები, მათ შორის Newsfront Georgia. კოკა ყანდიაშვილი, მისი სააგენტო ეს-პერსონა და მასთან დაკავშირებული დეზინფორმაციული ჯგუფები Facebook-იდან მას შემდეგ გაქრა, რაც არასამთავრობო ორგანიზაცია სამართლიანმა არჩევნებმა ათობით ხელისუფლების სასარგებლოდ მოქმედი ცრუ მედია გვერდების ქსელი გამოავლინა. თუმცა რამდენიმე საათში იგივე გვერდები იდენტური ვიზუალითა და შინაარსით თავიდან შექმნეს. ამ გვერდების ნაწილი ტელეკომპანია ფორმულაზეც ავრცელებდა დასპონსორებულ დეზინფორმაციას. გააუქმეს ან თავი გაიუქმეს არაავთენტიური Facebook პროფილების ავტორებმაც. ასევე ჯგუფებმა რომელიც ქართული ოცნების სასარგებლო კონტენტთან ერთად პრორუსულ და დეზინფორმაციულ ნარატივს სოციალურ ქსელში ავრცელებდნენ. აღარ იძებნება გვერდები, რომლებიც თავს საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მიზნით მედიებად ასაღებდნენ. სინამდვილეში კი სოციალური ქსელის მომხმარებლებს წინასაარჩევნოდ ანტიოპოზიციურ გზავნილებს აქტიურად აწვდიდნენ. როგორც ჩანს, ჩვენ გვაქვს სახეზე სავარაუდოდ Facebook-ის ოპერაციის ფარგლებში არა მხოლოდ Newsfront-ზე და რუსულ აქტორებზე, არამედ უკვე ქვეყნის შიდა აქტორებზე შესაძლო არის ისიც, რომ მათ თავადაც გაეუქმებინათ საკუთარი ანგარიშები. ჩვენ ვნახეთ, რომ მაგალითად კოკა ყანდიაშვილის ანგარიში არის შექმნილი სულ შედარებით ახალი და რამდენიმე საათის წინ ატვირთული აქვს მასალები, ასევე იგივე ნათია ბერიძის და სხვების და არ არის გამორიცხული, რომ სწორედ ისინი Facebook-ის ოპერაციაში მოყოლილიყო და შემდეგ მათ შეექმნათ ახალი ანგარიშები. ქართულ ოცნებასთან დაკავშირებული დეზინფორმაციული გვერდების გარდა Facebook-ზე აღარც ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური რუსული პროპაგანდისტული მედიის Newsfront-ის ანგარიშები იძებნება. დღეს გაირკვა, რომ კრემლისტური მედიის ანგარიშები Facebook-მა არა მხოლოდ საქართველოში, არამედ სხვა ქვეყნებშიც წაშალა. ეს არის მედია, რომელიც უკვე მე-6 წელია 8 ენაზე 8 ქვეყანაში ოპერირებს. მისი სარედაქციო პოლიტიკა კრემლის დღის წესრიგის იდენტურია. ეს საიტი უკრაინის ტერიტორიების, დონბასის, ლუგანსკისა და ყირიმის დამოუკიდებლობას აღიარებს. ვებგვერდის ქართული ვერსია 2019 წლის ოქტომბერში გამოჩნდა. ნიშანდობლივია, რომ ბევრი ჯგუფი, რომელიც დაკავშირებულია Newsfront-თან ისევ მოქმედებს, ეს არის პირველ რიგში საქართველო და მსოფლიო. რჩებიან სხვა მედიები, რომლებიც შეფუთული არიან ქართულად, ქართულ ენაზე აწვდიან საზოგადოებას იმ დეზინფორმაციას, მავნე ინფორმაციას, რომლის მიზანი არის გამიზნულად საზოგადოებრივ ასზე ზეგავლენის მოხდება. Newsfront-ის ქართული ვერსიის უკან ღიად პრორუსული აქტორები დგანან. მათი საქმიანობა უკავშირდება ისეთ პრორუსულ მედიებსა და ორგანიზაციებს, როგორიცაა საქართველო და მსოფლიო, ევრაზიული კავშირი, პატრიოტი TV, ასევე ევგენი პრიმაკოვის ფონდთან დაკავშირებულ პლატფორმასთან პოლიტიკანო. Newsfront Georgia-ს Facebook გვერდის ადმინისტრატორი კონსტანტინე ჩიკვილაძეა, რომელიც ამავდროულად საქართველოსა და მსოფლიო სტატიების ავტორია. მისი ანგარიში Facebook-ში აღარ იძებნება. საიტის საინფორმაციო რედაქტორმა გუბა ათრცხილაძემ კი თანამდებობა მას შემდეგ დატოვა, რაც Facebook-მა Front News-ის პროპაგანდისტული გავლენები გამოავლინა. გუბა ათრცხილაძე ევრაზიული ინსტიტუტის თანადამფუძნებელი და უკვდავი პოლკის ანალოგის, საქართველოს უკვდავი ჯარისმსვლელობის ერთ-ერთი ორგანიზატორია. ის არ მალავს, რომ Newsfront-ის გუნდი მუშაობას განაახლებს და საზოგადოებამდე ანტიდასავლურ აზრებს მაინც მიიტანს. ვერ შეაჩერებს ამას ვერც Facebook-ის ადმინისტრაცია, ვერც ეს რაღაცა ორგანიზაციები შეთითქმილი რო გაქვთ მათ, ხომ? ვერ შეაჩერებთ ამ სიმართლეს, იმიტომ რომ სხვა გვერდი შეიქმნება, სხვა ჯგუფში დაიდება, სხვა საიტიდან, ამა უამრავი. ანუ თავიდან აპირებთ ამ არაავთენტური ანგარიშების გაკეთებას? სხვა საიტზე ვერ გაიგებთ თქვენ ისე წავა რა ის ინფორმაცია, რაც მე მინდა რომ იყოს.
Facebook-ს Newsfront-თან დაკავშირებით რამდენიმე დღის წინ ორგანიზაცია სამართლიანმა არჩევნებმა მიმართა. იქამდე ამ ორგანიზაციამ Sputnik საქართველოსთან დაკავშირებული არაავთენტური გვერდების გაუქმებაც მოითხოვა. სამართლიანი არჩევნების კვლევიდან ირკვევა, რომ Newsfront-ის მასალები ვრცელდებოდა 31 დღია Facebook ჯგუფში, რომელთაც ჯამში 600,000-მდე წევრი ჰყავთ. მიზანი კი საზოგადოების პოლარიზაცია იყო. დეზინფორმაცია გააქტიურდა პანდემიის დროს კორონავირუსის მკურნალობისა და ლუგარის ლაბორატორიასთან დაკავშირებით, რაც წლებია რუსეთის ტროლების ფაბრიკის ხელწერა. მათი სამიზნე იყო როგორც პროსახელისუფლებო, ასევე პროოპოზიციური ჯგუფები. ისინი ცდილობდნენ, რომ ეს სხვადასხვა ჯგუფები ორივე მათგანში ჩაეპოსტათ ისეთი გზავნილები, რომელიც წააქეზებდა და უფრო მეტად გააღრმავებდა პოლარიზაციას და დაპირისპირებას, მაგალითად ოპოზიციურ ჯგუფებში სხვადასხვა პირების, ხელისუფლების წარმომადგენლების წინააღმდეგ პოსტავდნენ კონტენტს და სახელისუფლებო ჯგუფებში ოპოზიციის წინააღმდეგ და ასევე სხვადასხვა ჯგუფებში არამხოლოდ პოლიტიკურ, არამედ თქვათ რელიგიური თუ სხვა შინაარსის მქონე ჯგუფებში ასევე პოსტავდნენ კონტენტს, რომელიც მიმართული იყო ანტიდასავლური, პრორუსული განწყობების გაღრმავებისკენ. სტრატეგიული კომუნიკაციების ანალიტიკოსების დაკვირვებამ აჩვენა, რომ Newsfront-ისა და სხვა დეზინფორმაციული ყალბი მედიების საქმიანობა ხშირად ხელისუფლების მხარდამჭერია და მათი იდეების წინასაარჩევნოდ გააქტიურებას უკავშირდება. რაც შეეხება თვითონ უკვე Newsfront-ს, ეს კარგად ცნობილი ვებგვერდია სოციალურ ქსელში, მეც ვიყავი ასე რომ ვთქვათ, მათი დამლაიქებელი, იმიტომ რომ თვითონ კონტენტი იყო ჩემთვის ძალიან საინტერესო. ეს იყო ორგანიზებული გვერდი, რომელსაც პირდაპირ კავშირი ჰქონდა კრემლთან და იმ სატელიტებთან, რომელიც კრემლს საქართველოში ყავს თავის დასაყრდენი ძალად, ცნობილი ქართული ორგანიზაციები არიან, რომლებიც გამოირჩევიან ანტიდასავლური განწყობებით. უმეტეს შემთხვევაში ისინი უპირისპირდებოდნენ ოპოზიციურ პარტიებს ხელისუფლების სასარგებლოდ. ეს ტყუილმართალის ნაზავი და ეს ინფორმაცია, რასაც ისინი ავრცელებდნენ, ძირითადად დაკავშირებული იყო ანტიდასავლურ პროპაგანდასთან, ძირითადად ემთხვეოდა რუსულ ნარატივებს, პარალელურად ავრცელებდნენ მთავრობის სასარგებლო ინფორმაციას და ეს დამთხოვა კიდევ უფრო საგანგაშოდ. ხელისუფლება პირდაპირ აფინანსებდა ისეთ მედია პლატფორმებს, რომელიც ეწეოდნენ ანტიამერიკანიზმის პროპაგანდას. ყალბი გვერდები, ჯგუფები და მედიები წლებია ერთი სტრატეგიით მოქმედებენ. მათი მხილების შემდეგ როგორც წესი ყალბი ანგარიშები უქმდება, თუმცა მალევე ახალი ჩნდება. ეს დაუსრულებელი პროცესია, რომელიც ანალიტიკოსების ვარაუდით წინასაარჩევნოდ კიდევ უფრო გააქტიურდება. ხელისუფლება კი რუსულ პროპაგანდასთან ბრძოლის ნაცვლად დუმილს ირჩევს. პანდემიის პირობებში პრორუსული გვერდებისთვის ერთ-ერთი მთავარი საკითხი ლუგარის ლაბორატორია. სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით ავრცელებენ ისინი ყოველდღიურად დეზინფორმაციას და შეყავთ Facebook-ის მომხმარებლების შეცდომაში. ამ საკითხის განმავლობაში გამოეხმაურა საქართველოში ამერიკის ელჩი კელი დეგნანი, ასევე დაავადებათა კონტროლის ცენტრის დირექტორი ამირან გამყრელიძე. რამდენიმე წუთის წინ კი პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა გაავრცელა განცხადება, სადაც აცხადებს, რომ ლუგარის ლაბორატორიის წინააღმდეგ დეზინფორმაციის კამპანია არის უპასუხისმგებლობა და მიმართულია ქვეყნის მიღწევების დისკრედიტაციისკენ პანდემიასთან ბრძოლაში. შეშფოთებული ვარ გარკვეული დეზინფორმაციის გამო, რომ ჰაკერები და უპასუხისმგებლო ადამიანები რუსეთსა და სხვაგან თავს ისხმიან საქართველოს და ლუგარის ლაბორატორიას პანდემიის კონტროლის პერიოდში. იმ დროს, როდესაც მთელი მსოფლიო იბრძვის. ყველა მიზეზს ლუგარის ლაბორატორია, რომელსაც ქართველები მართავენ და საზოგადოებრივი ჯანდაცვის ექსპერტებმა შესანიშნავი სამუშაო გაწიეს სადიაგნოსტიკო ტესტირების, ასევე მთავრობის და საზოგადოებისთვის ზუსტი სამედიცინო რეკომენდაციების გაცემის თვალსაზრისით, რომ ქართველმა ხალხმა პასუხისმგებლობით შეძლოს ვირუსის შეკავება. გარკვეულ პროცესებთან დაკავშირებით მათ ეს სჭირდებათ პოლიტიკური თუ სხვადასხვა მიზნით მოიხსენებათ პერიოდულობით, გარკვეული პერიოდულობით ლუგარის ლაბორატორიაზე კეთდება ამ ტიპის განცხადებები და არც თუ პირველი აქ ალბათონი ზახაროვას ასეთი განცხადება. და ერთი და იგივე ნარატივია სულ რომ თქვათ ბრალდება, რომ თავარი ბრალდება, რომ რატო საქართველოს არის ამერიკის შეერთებული შტატების ერთ-ერთი კარგი პარტნიორი და რატომ ეხმარება ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს. ეს არის მთავარი არსი ამ განცხადებებში. ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებენ. მათი ნაწილი დეზინფორმაციული კამპანიის და კრემლისტური მედიების უკან სწორედ ქართული ოცნების ვიწრო პოლიტიკურ ინტერესებს ხედავს და ვარაუდობს, რომ ეს ინტერესები კიდევ უფრო გააქტიურდება წინასაარჩევნოდ.
პირდაპირ თანხმედრა იყო იმ ძალებს შორის, რომლებიც ლუგარის ლაბორატორიას მათ შორის აშავებდნენ და ასევე აშავებდნენ ხელისუფლების წარმოდგენილ ოპონენტებს. ამიტომ ჩვენ შემთხვევაში ამ ძალებს შორის არის სრული თანხმედრა და ეს ძალიან კარგად აჩვენებს იმას, რომ ხელისუფლება პირდაპირ იყენებს იმ რესურსს, რასაც პრორუსული დეზინფორმაცია ჰქვია. საქართველოს ხელისუფლება იმის ნაცვლად, რომ ეფექტიანად უპირისპირდებოდეს ამ სტრატეგიას, თვითონვე ფაქტიურად მიმიკრიას აკეთებს ამ სტრატეგიის და იგივე სტრატეგიით ებრძვის ოპოზიციას ქვეყანაში ავრცელებს დეზინფორმაციას და რაც ძალიან სამწუხაროა, რუსეთის და საქართველოს ხელისუფლების სამიზნეები ძალიან ხშირად არიან ერთი და იგივე ადამიანები, ანუ პროდასავლური ოპოზიცია ქვეყანაში და პროდასალური სოციალური, ასე ვთქვათ, მოთამაშეები. ასე რომ ხელისუფლება ხშირად თვითონ ხელს უწყობს ჩვენს ქვეყანაში რუსეთის პროპაგანდისტული მანქანის მუშაობას იმის ნაცვლად, რომ შეეწინააღმდეგოს მას. აუცილებელია, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა, რომლის ინტერესების სფეროშიც არის ქვეყნის ეროვნული ინტერესების და ქვეყნის უსაფრთხოების დაცვა, დაიწყოს გამოძიება, ვინ დგას კონკრეტულად აი ამ მავნებლური შინაარსის განცხადებების გავრცელების უკან და შემდგომ უკვე დადოს გამოძიების შედეგები, რომ პრევენცია მოხდეს მომავალში ასეთი დანაშაულების თავიდან აცილებისათვის. Facebook-მა ქართულ ოცნებასთან დაკავშირებული 400-მდე ყალბი აკაუნთი გასული წლის დეკემბერშიც გააუქმა, თუმცა ამ აკაუნთებმა თავი ძალიან მალე აღიდგინეს და ახალი ძალები დაიწყეს მუშაობა, რაზეც საუბარია ისპედის კვლევაში, სტრატეგიულ კომუნიკაციებსა და დეზინფორმაციაზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციები კი მომდევნო კვირაში კვლავ აანონსებენ კვლევებს, რომელშიც მათი თქმით საუბარი იქნება კრემლისტურ მედიასა და ხელისუფლებას შორის სავარაუდო კავშირებზე.